ზოგიერთი ადამიანი პატარა მყუდრო სახლზე ოცნებობს, ზოგი დიდ სახლზე ზღვის სანაპიროზე. დღეს კი ოცნების რეალობად ქცევა უფრო ადვილია ვიდრე ოდესმე. Მიუხედავად იმისა, რომ დღეს უძრავი ქონების ბაზარზე არსებული ფასები ძალიან მაღალია, უძრავი ქონების შეძენის ალტერნატიული ვარიანტების პოვნა არც თუ ისე ძნელია, მაშინაც კი თუ თქვენ ბევრი ფული არ გაქვთ. Class Lifestyle მსოფლიოს ისეთ ადგილებს გვაცნობს, სადაც ზოგიერთი სახლის შესაძენად მხოლოდ 1 ევრო დაგჭირდება, ზოგიერთი კი სრულიად უფასოდ დაგხვდებათ. Უძრავი ქონების ბაზარზე უპირობო ფურორი იტალიამ მოახდინა, სადაც დიდი რაოდენობით ლამაზ სახლებს მხოლოდ 1 ევრო ტყიდიან. Სახლები განლაგებულია ქვეყნის სხვადასხვა სოფლებსა და რეგიონებში, სადაც მოსახლეობის რაოდენობა ძალიან მცირეა. სამბუკა ერთ-ერთი იტალიური სოფელია, სადაც 1 ევრო ჯერ კიდევ შეგიძლიათ სახლის შეძენა. თუმცა სახლის შეძენის შემთხვევაში მისი ახალი მფლობელი ვალდებულია 3 წლის განმავლობაში სახლის მდგომარეობა გააუმჯობესოს და სარემონტო სამუშაოებისთვის მინიმუმ 15,000 ევრო დახარჯოს. Თუ თქვენ საფრანგეთი გიზიდავთ, საფრანგეთის ჩრდილოეთით მდებარე პატარა ქალაქი რუბე აუცილებლად შეესაბამება თქვენს გემოვნებას. Ქალაქი, რომელიც ბელგიის საზღვარზე მდებარეობს, ეკონომიკურად სტაბილური და მუდმივად მზარდია. Ადგილობრივ ხელისუფლებას სურს, რომ ქალაქის ტერიტორიები დაასახლოს და მოსახლეობის ხარჯზე ის კიდევ უფრო მიმზიდველი გახადოს. Ამ ქალაქში შეგიძლიათ პატარა სახლი მხოლოდ 1 ევროთ შეიძინოთ. Ამავე დროს პირველი ვალდებულია იცხოვროს სახლში მინიმუმ 5 წლის განმავლობაში და მთელი თავისი ენერგია და რესურსი მიტოვებული უძრავი ქონების განვითარებისკენ მიმართოს. Მაშინაც კი, როცა ქვეყანა ჭარბმოსახლიანია, არსებობს უამრავი ცარიელი სახლი. ტოკიოს მაცხოვრებლები უკვე მზადარიან სახლის სიმბოლურ ფასადან უფასოდ მისცენ მსურველებს, რადგან მათ ეს სახლები უბრალოდ არ სჭირდებათ. ეს იაპონელების ცრურწმენის გამო ხდება. ყველა სახლი, სადაც საშინელი უბედურება ან დანაშაული მოხდა, ითვლება დაწყევლილად და უიღბლობის მომტანად. რწმენა მთელი იაპონიის მასშტაბით პოპულარულია, ასე რომ ტოკიო ერთადერთი ქალაქი არ არის იაპონიაში, სადაც სახლის შეძენა მინიმალურ ფასად შეგიძლიათ. იაპონიამ ასევე შექმნა სპეციალური ონლაინ ბაზრობა მიტოვებული უძრავი ქონების სახელწოდებით აქიას, სადაც შეგიძლიათ სახლის მფლობელი ნომინალურ ფასად გახდეთ. ბუნებისა და იდუმალების მოყვარულთათვის იაპონიაში მიტოვებული სახლების ბაზარი იძლევა იმის შესაძლებლობას, რომ ოკუტამაში დასახლდნენ. ეს იაპონიის აჩრდილების ქალაქია, მაგრამ განსაცვიფრებელი პეიზაჟები მას ნამდვილად განსაკუთრებულს ხდის. იქ დასახლება შეუძლიათ მხოლოდ იმ ოჯახებს, რომელთა წევრების ასაკი 53 წელს არ აღემატება. გარდა ამისა, სახლი მთლიანად გახდება შენი, თუ იქ მინიმუმ 22 წელი იცხოვრებ. Ამერიკის ქალაქ ბუფალოს ხელისუფლება ყველა მსურველს თავაზობს შეიძინონ უძრავი ქონება 1 დოლარად სპეციალური პროგრამის Urban Homes TD-ის საშუალებით. ასეთი პროგრამები ხშირია ამერიკის შეერთებულ შტატებში, განსაკუთრებით მაშინ, როდესაც საქმე დაუსახლებელ მიწის ნაკვეთებს ეხება. თქვენგან საჭიროა, რომ იყოთ კანონმორჩილი მოქალაქე, იცხოვროთ თქვენს ახალ სახლში მინიმუმ 3 წლით და განახორციელოთ მისი სარემონტო სამუშაოები. ბუფალოს ხელისუფლება ცდილობს ქალაქის შენობების ზედმეტი დანახარჯის გარეშე დანგრევას გადაარჩინოს. Რეპერ ემინემის სამშობლო დიდი ხანია გრძელვადიან ეკონომიკურ ვარდნას განიცდის. Უმუშევრობა, გაკოტრება, კრიმინალი და სხვა. აქედან გამომდინარე, ძალიან ცოტა ადამიანი გამოთქვა მსურვილს, რომ უძრავი ქონება იაფად შეიძინოს. დეტროიტის მაცხოვრებლებმა დიდი ხანია დაკარგეს იმედი, რომ ერთდროს ძლიერი ქალაქი კვლავ განვითარდება, ამიტომ ისინი მზადარიან კაპიკებად გაყიდონ მიტოვებული სახლები. პრობლემა ისაა, რომ უსახლკაროდ დარჩენილი ადამიანების გარდა ეს სახლები არავის უნდა. დაუსახლებელი სახლების პრობლემა დიდი ბრიტანეთის რამდენიმე ქალაქშია. მიუხედავად ქვეყნის სწრაფი განვითარებისა, უფრო და უფრო მეტი მაცხოვრებელი წარმატებული კარიერისთვის დედაქალაქში გადადის. სტატისტიკის მიხედვით, ბრიტანეთში წელიწადში საშუალოდ 200,000 სახლი ცარიელდება. ბრიტანეთის ხელისუფლება ცდილობს ლივერპულის გარეუბანში ხალხის დასახლების მიზნით მიტოვებული სახლები 1 ევროდ გაყიდოს. თუმცა სახლის ყიდვის წესები საკმაოდ მკაცრია. თუ გსურთ ასეთი სახლის შეძენა, ეს აუცილებლად უნდა იყოს თქვენი პირველი გარიგება უძრავი ქონების შეძენა. ზენისას და ამასთანავე აუცილებლად უნდა იყოთ ქალაქის რეზიდენტი. გარდა ამისა, ვალდებული ხართ ახალ სახლში სულ მცირე 5 წლის განმავლობაში იცხოვროთ და მისი რენოვაცია ქალაქის სტანდარტების მიხედვით მოახდინოთ. თუ ეჭვი გეპარებათ, ღირს თუ არა, რომ გადაიხადოთ 1 დოლარი ან უფასოდ შეიძინოთ სახლი, ასევე უნდა იცოდეთ, რომ იტალიის ქალაქ კანდელაში ადგილობრივი ხელისუფლება აქეთ გადაგიხდით 2000 ევროს, თუ კი იქ საცხოვრებლად გადახვალთ. მთავრობამ ეს გადაწყვეტილება იმის გამო მიიღო, რომ ერთდროს აყვავებული ქალაქი მოსახლეობისგან მთლიანად არ დაცლილიყო. 1990 წელს კანდელაში 8000 ადამიანი ცხოვრობდა, 2019 წელს მხოლოდ 2700 დარჩა. ქალაქის მოსახლეობის დიდი რაოდენობა უკეთესი შესაძლებლობების ძიებაში
ემიგრაციაში წავიდა. შესაბამისად კანდელას ეკონომიკური მდგომარეობა გაუარესდა და უმუშევრობის დონე გაიზარდა. იმისთვის რომ კანდელაში დასახლებისთვის გადაგიხადონ, თქვენ უნდა გახდეთ ქალაქის მუდმივი მაცხოვრებელი და ყოველწლიურად მინიმუმ 7500 ევროს შემოსავალი გქონდეთ.